დადე თავი. დადე თავი ნანაკენი, თავი დადე. დახუჭე თვალები. ესე. ფინანსთა სამინისტროს წარმომადგენლებმა ემსახურებიან. დილოს ბაზრობის მომაჯრეებმა საკუთარი უფლებების გადაცნობა დღეს იურის პირველად მიმართეს. სპეციალისტის კონსულტაცია მათ პროექტის თბილისელების ადვოკატის ფარგლებში მიიღეს. მომეცა იმისები, რომ სამსახური ნამდვილად დამეხმარება. ძალიან კარგი სასარგებლო პროექტია ხალხისთვის. დადე თავი. თბილისელების ადვოკატებისგან იურიდიული მომსახურების მიღება დღეიდან ყველა ბაზრობის ადმინისტრაციის შენობაში შესაძლებელი. დედაქალაქის მუნიციპალიტეტებსა და 30 სტრუქტურულ ერთეულში უფასო ადვოკატები ძაღლი როგორ შვება? ძაღლი? როგორ შვება ძაღლი? მომხედე. ნუ მახურთხებს. შეაშინე ნინო სამეცნიერო წარმომადგენლებიც იმუშავებენ. ეს საკითხი დღის წესრიგში საგადასახადო კოდექსში შეტანის ცვლილებების გამოდადგა, რომელმაც მომაჯრეებში გაუქმება გამოიწვია. მათ დაეხმარებიან განმარტებელობის უკეთესად აღქმაში, განვითარებაში, ინტერპრეტირებას მისცემენ ოფიციალურ ვერსიას ბუნებრივია კანონის და დასთავარია დაეხმარებიან ბიუროკრატიული სირთულეების გადალახმაში. კონტაქტია ცირე წარმოებთან ნანაკენი დაჯექი. თბილისელების ადვოკატის ერთ-ერთი მთავარი ნანა. ცხოვრებისათვის საკუთარი უფლებების სამართლებრივი დაცვა. თბილისის მერმა უფასო ადვოკატების მომსახურების შესახებ ინფორმაცია დღეს ბაზრობის მომაჯრეებს ფინანსთა მინისტრთან ერთად პირადად გააცნო. აქაც იყო პრობლემა, აი ამ დედრადებებზე იყო ლაპარაკი. მერე პრობლემა იყო, ხოდა, გეყოფა. ბაიცი მე მგონი ჩამოეძინა. ადვოკატებთან განსახილველი ბატარეა დაეხატა. ლეგალიზაცია, ბიზნეს პრივატიზაცია. დაბლა დადე, აქ დადე თავი, აქ დადე თავი. დაბლა. დადე დაბლა თავი. დადე თავი. მანდარა ბატო. ფაიე. იურში ომიდობის გამო გააროშტაბინა დაიხურა ქალაქში თოვლის საფარის სიმაღლე 9 მეტრს საწოლს მე-13 აგვარდოს ვაშინგტონში დედაქალაქში სახელმწიფო დაწესებულებებიც არ მუშაობს 2000-მდე ოჯახს ამბობენ ვაშინგტონი, ნიუ-იორკი. საფრანგეთსა და ბელგიაში არ მუშაობს ტრანსპორტი შეჩერებულია სარკინიგზო მიმოსვლა აეროპორტებში კი ათობით აუა როგორ შვება? ბელგიაში კი ჰაერის ტემპერატურა რამდენიმე დღის განმავლობაში დადე დაბლა თავი დაიძინე. და როგორი ამინდია მოსალოდნელი ხვალ საქართველოში ამას ალეკოს ნაშევით ყოფთ.